მოგესალმებით, ეთერშია რადიო შოკოლადის ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემა, თქვენი მოსაზრება, რომელიც ყოველ ხუთშაბათს წარმოგიდგენ საინტერესო სტუმრებს და იმ თემებს, რომელიც საზოგადოებაში მაღალი ინტერესით სარგებლობს. მე ჟურნალისტი ნინო თვალავაძე ვარ. დღევანდელ გადაცემაში გადავწყვეტთ ვისაუბროთ ცეჰეპატიტის ელიმინაციის უპრეცედენტო პროგრამაზე, საყოველთაო ჯანდაცვაზე და 2018 წლის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაგეგმილ პროექტებზე. სწორედ ამ თემაზე სასაუბრო დღეს ჩვენ მოვიწვიეთ რადიო შოკოლადში საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი ზაზა სოფრომაძე. მოგესალმებით პირველ რიგში და უღრმესი მადლობა, რომ მოხვედით, მოახერხეთ ჩვენთან რადიოში მოსვლა. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით თქვენს რადიო მსმენელებს. ბატონ ზაზა, პირველ რიგში დავიწყოთ საუბარი ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაზე, რომელიც საზოგადოებაში ისედაც მაღალი ინტერესით სარგებლობს. როგორია სტატისტიკა და რა შედეგები გვაქვს დღეის მდგომარეობით? ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა გახლავთ მართლაც უპრეცედენტო მასშტაბის პროგრამა. ითვლება, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი არამარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში, რაც გულისხმობენ ცეჰეპატიტის მკურნალობას და აღმოფხვრას. ამ მხრივ საქართველო გახლავთ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე უკვე სამაგალითო ქვეყანა. თქვენიცით, რომ მსგავსი პროექტები დაწყებული იყო სხვადასხვა ქვეყნებში, მაგალითისთვის ეგვიპტეს მოუშველიებ, თუმცა იქ ეს პროექტი ასე წარმატებული ვერ აღმოჩნდა, რადგანაც ადმინისტრირების კუთხით საქართველო გაცილებით უფრო ეფექტურად განახორციელა პროგრამა, ვიდრე აი მაგალითისთვის ეგვიპტემ. რაში გამოიხატება ეს? გამოიხატება იმაში, რომ ჩვენს მიერ თითქმის ლიკვიდირებულია, ესე ვთქვათ, ცეჰეპატიტის გავრცელების ახალი კერები. ანუ ეს არ არის მარტო მხოლოდ მკურნალობა ცეჰეპატიტით დაავადებული პაციენტების, ეს გახლავთ მათი პროსტატ მოსახლეობის სკრინინგი, გამოვლენა, მკურნალობა ბუნებრივია და ინფორმირება თავისთავად ხადია, უზარმაზარ როლს თამაშობს ყველა ამ საფეხურში და გავრცელების აღკვეთა. აი ამ მხრივ ყველა ამ კომპონენტის გათვალისწინებით საქართველო გახლავთ სამაგალითო ქვეყანა. ეს აღინიშნა თითქმის ყველა სამეცნიერო შეკრებაზე, ფორუმზე და რამდენიმე სტატისტიკურ მაჩვენებელსაც მოგეხსენებთ. თქვენიცით, რომ თავიდან პროგრამა შედარებით მცირე მასშტაბით დაიწყო, ანუ გულისხმობ იმას, რომ ბევრი იყო დახმარების მოსურნე, მაგრამ სიმძლავრეები არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ერთდროულად გაგვეტარებინა ამდენი პაციენტი. ყველაზე კრიტიკული გახდა პირველი 20,000 პაციენტი, რომლებიც საკმაოდ რთული ფორმებით იყვნენ შეპყრობილი, დაწყებული ჰქონდათ ღვიძლის ციროზი და ღვიძლის ფიბროზის მესამე მეოთხე სტადია აღინიშნებოდა. და აი სწორედ მათგან დავიწყეთ მკურნალობის პროცესი. დღეს უკვე ეს ეტაპი გადალახულია. დღეს მაქსიმუმ ერთი თვის განმავლობაში განაცხადის გაკეთებიდან ცეჰეპატიტის დიაგნოზის დადგენიდან უკვე პაციენტს შეუძლია წამალი მიიღოს. დღეისათვის დაახლოებით 40,000-მდე პაციენტი არის გატარებული ამ პროგრამით. შედეგები მართლაც ჩამბიჭდავი არის. 95%-ის ზემოთ არის განკურნების მაჩვენებელი, თუმცა ისინი, ვინც ვერ განიკურნენ, რა თქმა უნდა, არ არიან ესე ვთქვათ განწირული იმისთვის, რომ საბოლოო გამოჯამრთელებას ვერ მიაღწიონ. ჩვენ უფრო ესე ვთქვათ სხვა ტიპის მკურნალობის რეჟიმს ვნიშნავთ ასეთ პაციენტებს. ვთავთ დამატებით სხვა მედიკამენტებსაც მათი მკურნალობის პროცესში და როგორც წესი ღებულობთ გამოჯამრთელებას ასეთი პაციენტების. უკვე 2018 წელი და მათ ზაზა ამ პროგრამაში თუ რაიმე ცვლილება შევა? 2018 წელი იქნება ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, სკრინინგის გამოვლინების, აქტიური გამოვლინების წელიწადი. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება, თუ ეს პაციენტები, რომლებიც უკვე ნამკურნალები არიან, მათი ძირითადი ნაწილი მიეკუთვნებოდა იმ კატეგორიას, რომლებმაც იცოდნენ თავიანთი დაავადების შესახებ, დანარჩენებმა რაოდენობა, ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით
150000-დან 200000-მდე ადამიანი არის შეპყრობილი ცეჰეპატიტის ვირუსით. დანარჩენებმა ამის შესახებ არ იციან. ან იციან, მაგრამ იციან ისიც, რომ შედარებით იოლი ფორმით არიან დაავადებული, ესე ვთქვათ, დროთი არ არიან, მკურნალობის დაწყებით დროით არ არიან შეზღუდული, ასე ვთქვათ, თავს იმის უფლებას აძლევენ, რომ გადადონ, ესე ვთქვათ, მკურნალობის პროცესის დაწყება, ეს არ არის სწორი მიდგომა, ბუნებრივია, აი თქვენ ინფორმაციის მიწოდება ახსენეთ და სწორად. ეს არის მთავარი მიდგომა. ძალიან მნიშვნელოვანია, ყველამ უნდა იცოდეს, რომ რაც უფრო დროულად დაიწყება ცეჰეპატიტის მკურნალობა, მით უფრო სწრაფად გამოჯამრთელდება პაციენტი, მით უფრო მეტია მისი სწრაფად გამოჯამრთელების პროცენტული მაჩვენებელი და ის, რომ უკვალოდ გაივლის ეს დაავადება. მით უმეტეს, როცა უკვე საქართველოში ესეთი შედეგები გვაქვს. ბატონზაზე, რა ხდება რეგიონებში და სოფლებში? როგორ ხდება კამპანიის თქმით? პროგრამა მოქმედებს ბუნებრივია მთელ საქართველოს ტერიტორიაზე. მე სკრინინგი ვახსენე და ესე იგი ჩვენ დავავალდებულეთ უკვე ყველა სტაციონარი და გადავდივართ ახლა სხვა სამედიცინო დაწესებულებებზე, ამბულატორიებსაც თხოვეთ, პოლიკლინიკებსაც თხოვეთ ამხრივ დახმარება, უზრუნველყავით ისინი შესაბამისი ტესტ სისტემებით და საყოველთაო პროგრამით მოსარგებლე ყველა პაციენტი უკვე დღეისათვის გადის ასევე ტესტირებას ცეჰეპატიტის ვირუსზეც. ანუ ჩვენ ავტომატურად ვიგებთ, როდესაც ის მოხვდება სამედიცინო დაწესებულებაში, აქვს თუ არა ცეჰეპატიტის ვირუსი, რათა შემდეგ მან იცოდეს ამ დაავადების შესახებ და თუ არის ვირუსის მატარებელი. დიახ და დროულად დაიწყოს მკურნალობა. რაც შეეხება სოფლებს, როგორც თქვენ ძანეთ, ისე იგი აქ თავარი გახლავთ ბუნებრივია ტერიტორიული ხელმისაწვდომობის პრინციპის დაცვა და იმისათვის, რომ ეს პრინციპი დაცული იქნეს და ყველას ჰქონდეს თანაბარი ხელმისაწვდომობის საშუალება მკურნალობაზე, ჩვენ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში უკვე გვაქვს ცენტრები გახსნილი, რომლებიც ჩართული არიან ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში და პაციენტებს შეუძლიათ აი ამ რეგიონულ ცენტრებში უკვე, ზოგიერთ რეგიონულ ცენტრში 2-3 და მეტი. აი მაღალმთიან რეგიონებში მაგალითად როგორ ხდება? მაღალმთიან ინფორმაციის მიწოდება, ვთქვათ, აქაც ვალდებულები არიან, ვთქვათ, მედიკოსები, რომ რაღაცა კამპანია აწარმოონ. რა თქმა უნდა, ვალდებულები არიან, კიდევ მეორე სამედიცინო დაწესებულებაში, როდესაც მოხდებიან უკვე პირდაპირ უტარდებათ მაგის შესაბამისი გამოკვლევა, მაგრამ გარდა ამისა ჩვენი ამბულატორიების, სოფლის ამბულატორიების ექიმების მეშვეობით, სოფლის ექიმების მეშვეობით, რომლებსაც უშუალოდ აქვს შეხება სოფლის მოსახლეობასთან, ბუნებრივია ვარცხლებთ ამ ინფორმაციას და ყველას ვაფრთხილებთ თუ როგორ უნდა მოიქცნენ ამა თუ იმ შემთხვევის დროს. ბატონზაზე, მე გადავალ სოციალურად დაუცველებისთვის. 2017 წელს ვიცი, რომ მედიკამენტების რაღაცა ნაწილს ისინი იღებდნენ უსასყიდლოდ. ეს იყო თქვენი პროექტი. რა იქნება 2018 წელს? ამ კუთხით ხომ არ იგეგმება რაიმე სიახლე? ეს გახლავთ ასევე წარმატებული პროექტი, რომელიც დაიწყო 2017 წლის მეორე ნახევრიდან. ჩვენ შევარჩიეთ 4 ჯგუფის მედიკამენტები, სულ არის 24 დასახელება ამ მედიკამენტების. ეს არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებების, სასუნთქი გზების დაავადებები, ეს არის შაქრიანი დიაბეტი, არა ინსულინ დამოკიდებული ფორმა, იმიტომ რომ ინსულინი ისედაც დღემდეც უფასო იყო მთელი მოსახლეობისთვის, ვისაც უნებრივია სჭირდება ეს მედიკამენტი. და ეს გახლავთ ფარისებრი ჭირკვლის დაავადებები. რატო ავირჩიეთ ეს დაავადებები და ეს ჩამონათვალი მედიკამენტების? იმიტომ რომ სტატისტიკით დადგენილია, რომ დაავადებათა დაახლოებით, უბრალოდ სიკვდილიანობის მაჩვენებელში დაახლოებით 65%-მდე მოდის სწორედ ამ დაავადებებზე და მათ გართულებებზე. შესაბამისად აღებული იქნა ეს ჯგუფები და 0-დან 100,000 ქულამდე სარეიტინგო ქულის მქონე ოჯახები უზრუნველყოფილი არიან ამ მედიკამენტებით სიმბოლურ ფასად. ამისათვისაც გარკვეული პროცედურა არის საჭირო, ბუნებრივია ექიმმა უნდა გასცეს შესაბამის დანიშნულება და ეს ხდება ყველა ამბულატორიაში უკვე საქართველოს მასშტაბით. საქართველოს მასშტაბით ბუნებრივია. შემდეგ ერთჯერადად პირველად მხოლოდ მათ სჭირდებათ დარეგისტრირება, რეგისტრაცია სოციალური მომსახურების სააგენტოს რაიონულ ფილიალში, ხოლო ამის შემდეგ უკვე ყველა რაიონში გვაქვს ჩვენ თითო აფთიაქი თბილისში მეტიც, სადაც შეუძლია მივიდეს ექიმის რეცეპტის მეშვეობით. უკვე დარეგისტრირების შემდეგ ისინი ხვდებიან ერთიან ელექტრონულ ბაზაში, აღარ არის საჭირო ესე ვთქვათ პირადობის მოწმების
უბრალოდ პირადობის მოწოდების დამსრულებული დოკუმენტი საჭიროა, მაგრამ რაიმე სხვა განსხვავებული პროცედურა აღარ არის საჭირო აფთიაქში პირდაპირ ერთ ლარად სიმბოლურ ფასად მათ შეუძლიათ მიიღონ. ნუ ფაქტიურად უსასყიდლოდ 3 თვის რაოდენობა ამ მედიკამენტების, რომელსაც საჭიროებენ და აი რამდენიმე ტელეგადაცემა მიუძღვენით ჩვენ რამდენიმე კომენტარებიც ბევრი გაკეთდა, ისაც დავიწყეთ ეს პროგრამა და ჩემ თვალწინ ხდებოდა და შემიძლია დაგიდასტუროთ უამრავი მაგალითი, შემიძლია მოგიყვანოთ იმისი, რომ 100, 200, 300 ლარის ღირებულების მედიკამენტების როგორ შეიძლება ერთ ლარად ამ პროგრამით მოსარგებლეებმა. ცხადია, რომ ეს პროგრამა გაგრძელდება 2018 წელსაც, ეს ერთი. რამე პათოლოგიები ხარ დაემატება, თქვა დაავადებები, კვლევები ხომ არ ჩაგიტარებთ? ამისათვის ჩვენ ველოდებით წლის დასასრულს, როდესაც საშუალება გვექნება გავაანალიზოთ მთლიანად პროცესი, რესურსები უკვე გვაქვს, საკმარისი რესურსები და ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად პროგრამა გაფართოვდება. საყოველთაო ჯანდაცვაზეც, რა თქმა უნდა, უნდა გკითხოთ, აი ამ კუთხით 2018 წელს რა სიახლეებს უნდა ველოდოთ? ისევე როგორც წინა პროგრამებზე, საყოველთაო ჯანდაცვაზეც მინდა გითხრათ, რომ ესეც, ეს პროგრამაც გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სოციალური პროექტი, მოდი ასე დავარქვათ. მასშტაბური და უპრეცედენტო. მასშტაბური, ასევე უპრეცედენტო, პირველად ხდებოდა საქართველოში, როდესაც დავიწყეთ ეს პროგრამა, რომ თითქმის მთელი მოსახლეობა მოვიცვით ამ პროგრამით. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ მოსახლეობის ნახევარი 2013 წელს, როდესაც ეს პროგრამა იწყებოდა, მოკლებული იყო სრულიად სახელმწიფოს მხრიდან სამედიცინო სერვისების მიღების საშუალებას და ეს გახდა დაახლოებით 2 მილიონზე მეტი ჩვენი მოქალაქე. დღეს ეს პროგრამა ვრცელდება ამ მოქალაქეებზე უკვე და პროგრამით ისარგებლა რამდენიმე მილიონმა ადამიანმა. თუ ჩვენ ამბულატორიულ ვიზიტებსაც ჩავთვლით, უბრალოდ გეტყვით მაგალითისთვის, რომ ჩვენს ქვეყანაში დაახლოებით 10 მილიონი ვიზიტი ხორციელდება, 10 მილიონზე მეტი ვიზიტი ხორციელდება პოლიკლინიკებში და ამბულატორიებში. ბუნებრივია, ესეც საყოველთაო პროგრამის პარგლებში ხდება, ხოლო გადაუდებელი ამბულატორიული მსახურებით, როდესაც 24 საათზე ნაკლები დრო იტყომდება პაციენტი კლინიკაში, სტაციონარული მომსახურებით, როდესაც ის კლინიკაში ხვდება, უკვე მიმდინარე წელს საკმაოდ მილიონზე მეტმა მოქალაქემ ისარგებლა. ძალიან მასშტაბური მაჩვენებლები არის და არა მარტო ჩვენი ქვეყნის შიგნით ჩატარებული კვლევებით, არამედ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ, მსოფლიო ბანკის მიერ, USAID-ის ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების აგენტურის მიერ. ანუ შეფასებები გაქვთ მაღალი, დიახ. ცხადყოფს, რომ დაახლოებით 90-96% არის კმაყოფილების პროცენტი მოსახლეობის მხრიდან ამ პროგრამის მიმართ. ბუნებრივია, პროგრამა რამდენიმე ელემენტისგან შედგება, როგორც უკვე ახსენე, ეს არის ამბულატორიული მომსახურება, რომელიც თავის მხრივ გეგმიური გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურება იყოფა, ეს არის გეგმიური ქირურგიული ოპერაციები, ეს არის გადაუდებელი კრიტიკული მდგომარეობების მართვა, გადაუდებელი სასწრაფო სამედიცინო ჩარევა, როდესაც საჭიროა პაციენტისთვის, ეს არის ონკოლოგია, ეს არის მშობიარობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ამ სახეობების მიხედვით ეს პროცენტი სხვადასხვა არის, კმაყოფილების პროცენტს გულისხმობ, მაგრამ ვიმეორებ, რომ 90%-ზე ქვემოთ არ ჩამოდის. ყველაზე დიდი გამოწვევა, ყველაზე დიდი მოთხოვნა, როდესაც ჩვენ სწავლობდით თვითონ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მიმდინარეობას, გახლდათ ის, რომ მოსახლეობა ეთხოვდა მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობას და სწორედ ამის გამო ჩახილი იყო ის ახალი პროგრამა, რომელიც უკვე ვახსენეთ და რომლის გაფართოვებასაც მომავალი წლიდან ვაპირებთ. უკვე გეკმავთ. ბატონზაძე, ასევე მინდა გკითხოთ, არსებული ინფორმაციით ელექტრონული რეცეპტების სისტემის შემოღება იგეგმება 2018 წლიდან. რატომ გახდა ამის საჭიროება? ზოგადად რეცეპტების თემა გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ჩვენი ოპონენტი აკილიკებდა, ასე ვთქვათ, რეცეპტების ინსტიტუტის შემოღებას ქვეყანაში, თქვენ იცით, რომ მთელი პერიოდი, დიდი პერიოდის განმავლობაში, წლების განმავლობაში რეცეპტის, როგორც ასეთი, დავიწყებული იყო საერთოდ და ურეცეპტოდ ხდებოდა მედიკამენტების გაცემა სააფთიაქო ქსელებიდან. ჩვენ ან ისეთი მედიკამენტების, რომელიც აკრძალული იყო და ნებისმიერ ადამიანს შეეძლო რომ ეყიდა. კი, ერთო, რომელიც რაც თავარია საზიანო ადამიანის ჯანმრთელობისათვის. რეცეპტის ინსტიტუტის ამოქმედებით ჩვენ შევძელით ის, რომ სააფთიაქო ნარკომანია მინიმუმამდე დაგვეყვანა. თუმცა აქ ხაზგასმით მეორებ, რომ ბოლომდე ეს პრობლემა აღმოფხვრილი არ არის, მაგრამ მასშტაბები არის გაცილებით უფრო მცირე, ვიდრე ეს იყო თუნდაც 2 წლის წინ. გარდა ამისა, ჩვენ ქვეყანა, არ ვიცი, რას დავაბრალოთ ეს, ალბათ მაინც ჩვენს მენტალობას
გარკვეულწილად იყენებს ჩვენ მსხლობა მედიკამენტების ძალიან დიდ რაოდენობას. მიუხედავად იმისა, ჭირდება მას ეს თუ არ ჭირდება. გარკვეულწილად ალბათ სამედიცინო პერსონალიც ექიმებიც ცოდავენ ამ მიმართულებით. არ არის საჭირო ძალიან ბევრ შემთხვევაში ამდენი მედიკამენტის გამოწერა და აი ამასინათ ერთ-ერთ პრივატულ საუბარში იგივე ჩვენი სამედიცინო წრეების წარმომადგენლები გვეუბნებოდნენ, რომ ოდესაც დანიშნულებას ნახულობენ იქ ჩვეულებრივ მედიკამენტებთან ერთად ამ დანიშნულებაში არის საკვები დანამატებით ასე შემდეგ და ასე. და ხშირ შემთხვევაში მედიკოსები გვეუბნებიან, რომ მეც მქონია მსგავსი შემთხვევა, რომ კონკრეტულად რომელიღაცა აფთიაქში უნდა მივიდეთ, მათი სახელი და გვარი უნდა ვთქვათ. აი ეს ამაზე მონიტორინგი თუ არის ბატონზაძე დაწესებული და რატომ ხდება? ალბათ დამეთანხმებით, რომ უკვე აი ის, რომ ექიმი მიანიშნებს თავის პაციენტს, სად უნდა მივიდეს, რა გვარი უნდა ახსენოს, უკვე გარკვეულ კორუფციის რისკებს შეიცავს და ყოველთვის აი აქ თქვენი ეთერის მეშვეობით ვარტყილებ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ყურადღებით მოეკიდონ მსგავს, სიფრთხილით მოეკიდონ მსგავს შეთავაზებებს. ძალიან რთული არის ბუნებრივი ასეთი შემთხვევების კონტროლი. ალბათ ამისათვის მოსახლეობის, მათ შორის ექიმების თვითშეგნების ამაღლება არის საჭირო და არ შეიძლება ჩვენი პაციენტები ძალიან ხშირად ბერწოდავენ. შეიძლება ექიმი ერთი რამ უჩიოს, მაგრამ გვერდით მეზობელმა სულ სხვა რამ უთხრას და იმ თავის მეზობელს უფრო დაუჭიროს, ვიდრე ვთქვათ შესაბამისი განათლების მქონე ექიმს. არის ეს ნიუანსები და ისჯება თუ არა ეს ვთქვათ ექიმი, აი ვთქვათ გაქვთ ესეთი ფაქტი მაგალითად, რომ ექიმა კონკრეტულად რომელიღაცას აფთიაქო ქსელი უხსენა პაციენტს, რომ აი აქ უნდა მივიდეს, აქ უნდა შეიძინოს ეს მედიკამენტი და აი ამ შემთხვევაში რას აკეთებს შანდათვის სამედიცინო? ამისათვის არა მარტო ასეთი შემთხვევებისთვის, არამედ მთლიანად ყველა შემთხვევაში, როდესაც სამედიცინო მსახურების ხარისხი დარღვეულია, როდესაც ეს დარღვევები რაღაც გარკვეულ უარყოფით შედეგებს იწვევენ, ამისათვის, ამის კონტროლისათვის სისტემაში არსებობს ცალკე საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ეს არის სამედიცინო ხარისხის რეგულირების კომისია, უკაცრავად სააგენტო, რომლის მეშვეობითაც ხდება ყველა ასეთი შემთხვევის გადამოწმება და შესაბამისი ღონისძიების გატარებას და მინდა დაგარწმუნოთ, რომ საკმაოდ მკაცრი არის ხოლმე ასეთი შემთხვევების განხილვის დროს. პროფესიულ საბჭოს ეხილება ყველა ასეთი შემთხვევა და საკმაოდ მკაცრი სანქციები გამოვიღებთ ასეთი ექიმების მიმართ. ბატონ ზაზა, მე დაუბრუნდები საფთიაქო ნარკომანიას, მაინტერესებს მონიტორინგი რამდენად ხშირად ხდება? ძალიან ისე ვთქვათ გააქტიურდა ჩვენი სამსახურები, ამასაც სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სააგენტო აკეთებს. მეტყვი გარეუბნებში უფრო შეინიშნებოდა მსგავსი ტიპის აფთიაქები და სამედიცინო სამართალდაცვა ორგანოებთან ერთად ხდება ასეთი ვთქვათ მონიტორინგი. როდესაც მოსახლეობა გვიკავშირდება და გვეუბნება, რომ აი ამ აფთიაქში საეჭო სიტუაცია, მოდის ახალგაზრდა იღებს რაღაც წამლებს და ასე შემდეგ. რამდენიმე ათეული, რამდენიმე ათეული დაგვდით აფთიაქი არის დახურული, შესაბამისი სანქციები გატარებული, რამდენიმე და სანქცია არის ფულადი ჯარი მათ თუ სისტემის სამართლის პასუხისმგებლობაში მიცემა იმ პირებს, რომლებიც უშუალოდ განახორციელებენ მსგავსი ტიპის ქმედებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სულ ახლო წარსულში იცით, რომ რამდენიმე ადამიანი დაკავებულიც იყო, გრძელდება ეს პროცესი, მაგრამ სააფთიაქო ნარკომანია ისეთი რამ არის, რომელსაც მხოლოდ ერთი რაღაც ესეთი მეთოდი, ბრძოლის მეთოდი ვერ მოფხვრიდია. აქ საჭიროა კომბინირებული მიდგომა, აქ საჭიროა ისევ უბრუნდების საზოგადოების ინფორმირებულობა, მთელი საზოგადოების ჩართვა ამ პროცესებში და ერთიანი ძალისხმევა იმისათვის, რომ ეს მართლაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა საბოლოოდ აღმოიფხვრას ჩვენს ქვეყანაში. და უფრო მკაცრი ან დასჯადი გახდეს უფრო მეტად, რომ გქონდეთ ადამიანებს იმის შიში, რომ აკეთებენ ძალიან ცუდ რაღაცას. გეთანხმებით, რამდენჯერმე აი ბოლო ორი წლის განმავლობაში რამდენჯერმე გამკაცრდა, რამდენიმე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომლის მიხედვითაც ესე ვთქვათ გამკაცრდა ეს ღონისძიებები. იქამდეც კი რომ საპატიმრო სასჯელსაც ითვალისწინებს გარკვეული შემთხვევების დროს, თუმცა ჩვენ და სამწუხაროდ პრეცედენტები მაინც გვხვდება დღემდე. ბატონ ზაზა, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა მაღალმთიან რეგიონებში, ეს იყო ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი ჯანდაცვის სამინისტროში 2017 წელს. აი 2018 წელს ვთქვათ რა სიახლეები იქნება მაღალმთიან რეგიონებში? მაღალმთიან რეგიონებთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროს აქვს სრულიად ისე ვთქვათ კაფეო ჩამოყალიბებული გეგმა.
როდესაც მთლიანად ქვეყანაში და მათ შორის მაღალმთიან რაიონებშიც მომსახურეობის მიწოდება, სამეცნიერო სერვისების მიწოდება ხდებოდა კერძო სადაზღვო კომპანიების მიერ და მათ საკუთრებაში არსებული სამეცნიერო და ციმბირების მიერ, მივიღეთ რა? მივიღეთ ის, რომ ამ სამეცნიერო სერვისების მოცულობა შემცირდა, ეს მოსახლეობა დარჩა, ამ რეგიონების მოსახლეობა დარჩა შესაბამისი, ისე ვთქვათ, ექიმების, თუნდაც პროფილის ექიმების გარეშე, შესაბამისი სერვისების მიღების გარეშე და სწორედ ამის შედეგი იყო ის, რომ სახელმწიფომ გამოისყიდა რამდენიმე მაღალმთიანი, იქ სადაც ყველაზე მწვავად იდგა ეს პრობლემები, სამეცნიერო დაწესებულება იმისათვის, რომ ამ სერვისების სპექტრი არ შემცირებულიყო და უწყვეტად მიწოდებულიყო სამეცნიერო მოსახლეობა მოსახლეობას. ჩვენ შევძელით ეს ბევრ რაიონში, თუმცა აქვე გასათვალისწინებელია ისიც, რომ თელრიგ სერვისებზე უკვე რეალობა სულ სხვა რაიმეს გვიჩვენებს. აი მაგალითის ვიგეთ უბრალოდ, რომ თვითონ ამ რაიონების მოსახლეობის გარკვეული ნაწილი გარკვეული შემთხვევების დროს, როდესაც რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია და ჩვენ ძალიან ხშირად ხელს უწყობთ ამაში, მათ ურჩევნიათ მომსახურება მიიღონ უფრო მაღალი დონის სამედიცინო დაწესებულებაში, უფრო მაღალი დონის უკვე რეგიონულ ცენტრებში. ამისათვის ჩვენ გვაქვს რეფერირების ინსტიტუტი, შესაბამისი ტექნიკა, შესაბამისი აპარატურით აღჭურვილი რეანიმობილები, რომლის მეშვეობითაც აუცილებელ შემთხვევებში ხდება მოსახლეობის ტრანსპორტირება უახლოეს მაღალი დონის სამედიცინო დაწესებულებაში და მოგეხსენებათ, რომ ვერ იქნება ერთი და იგივე დონის სამედიცინო დაწესებულება თბილისში, რეგიონში და სოფელში და ამ მხრივ ჩვენ ალბათ კვალიფიკაციაც არ აქვთ, ხო, ამდენი ექიმიც არ არის, ხო, საქართველოში ექიმის კვალიფიკაცია რა არის, ძირითადად დამოკიდებულია მის პრაქტიკაზე, არა, ხა ბუნებრივია, ცხადია, რომ სოფლის ექიმს ექნება გაცილებით ნაკლები კვალიფიკაცია ამ თუ იმ მდგომარეობის მართვისას, ვიდრე დიდი სტაციონარის, პოლიპროფილური სტაციონარის ექიმს. თუმცა არაფრით არ მინდა დავაკნინოთ ჩვენი სოფლის ექიმების მნიშვნელობა, რომლებიც მართლაც გმირულ შრომას ეწევიან თავიანთ სამუშაო ადგილებს. და ბოლო ჩემი კითხვა იქნება ასეთი, თქვენი მოსაზრება მედიის როლი რამდენად მაღალია ამ სფეროში? მე მინდა დაგიდასტუროთ ჩემი პატივისცემა, თქვენ როგორც მედიის წარმომადგენელს, ასე ვთქვათ, და აქედან უ ყოველგვარი ესე ვთქვათ ინოვაციების გარეშე მკაფიოდ თქვა, რომ მედიას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა რეფორმების გატარების დროს და განსაკუთრებით სამედიცინო რეფორმების გატარების დროს. იმიტომ, რამდენიმე მიზეზის გამო, თვითონ საკითხის სპეციფიკურობიდან გამომდინარე, ჩვენ საქმე გვაქვს ადამიანის სიცოცხლესთან, ადამიანის ჯანმრთელობასთან, რომელსაც თვითონ ჩვენი მოქალაქეც თვითსაც რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია რა. ამიტომ სწორად მიწოდება ინფორმაციის და დროული მიწოდება ინფორმაციის გახლავთ გადამწყვეტი პაციენტის მკურნალობისას, მოქალაქის ჯანმრთელობის მდგომარეობის შენარჩუნებასა თუ გაუმჯობესებისათვის. იგივე ჩვენ ვახსენეთ უკვე რამდენიმე მაგალითი, იგივე ცეჰეპატიტის ელიმინაცია, იგივე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, როდესაც მოსახლეობის უმრავლესობა, როდესაც იწყებოდა ეს პროგრამა, მართლაც არ იცოდა და საქმის კურსში არ იყო თუ რა სერვისების მიღება შეეძლო სახელმწიფოს მხრიდან ძალიან დიდი შეღავათებით ან სრულიად უფასო. ნელ-ნელა მოხდა ისე, რომ დღეს ცნობადობა უკვე ამ პროგრამის არის განუზომლად მაღალი და ამაში გადამწყვეტი როლი სწორედ მედიას ეკუთვნის. და ამის შედეგია ის, რომ სამედიცინო სერვისების უტილიზაცია თითქმის ორჯერ არის გაზრდილი ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში. ანუ მოსახლეობამ გაიგო, ისწავლა უკვე სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული სიკეთეების გამოყენება და ამისათვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ ასეთი საინტერესო საუბრისთვის. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონ ზაზა სოფრომაძე იყო ჩემი გადაცემის სტუმარი. თქვენ უსმენთ რადიო შოკოლადზე ახალ საზოგადოებრივ პოლიტიკურ გადაცემას. თქვენი მოსაზრება, მე ჟურნალისტი ნინო თვალავაძე ვარ, მომავალ შეხვედრამდე.